საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტის საჯარო სამართლის დოქტორმა ნინო ქურასბედიანმა პერსონალურ მონაცემთა დაცვის რისკებთან დაკავშირებით საჯარო ლექცია წაიკითხა, რომელსაც სტასუს ადმინისტრაციის წარმომადგენლები და სამართლის სკოლის სტუდენტები ესწრებოდნენ. ლექცია კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. Თავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტში ჩატარდა პერსონალურ მონაცემთა დაცვის რისკებთან დაკავშირებული საჯარო ლექცია, რომელსაც დიდი გამოხმაურება მოყვა აუდიტორიის მხრიდან და კარგია, როცა 21 საუკუნეში ტექნოლოგიური განვითარება ასეთ მაღალ დონეზეა, ასეთი დაინტერესება ხდება პერსონალურ მონაცემთა დაცვის კუთხით არსებულ საკითხებთან დაკავშირებით. Კარგი იქნება, თუ უფრო მეტად გაუფრთხილდებით ჩვენს პერსონალურ ინფორმაციას და სწორად დავაზღობთ იმ რისკებს, რაც შესაძლოა მოყვეს მათ არალეგიტიმურ გასაჯაროებას. სასუში ჩატარდა საჯარო ლექცია. საჯარო ლექცია ჩაგვიტარა ქალბატონმა ნინო ქურასბედიანმა პერსონალურ მონაცემთა დამუშავების რისკების შესახებ. ლექცია მიმდინარეობდა კითხვა-პასუხის რეჟიმში. მადლობა სუხდი ქალბატონ ნინო ქურასბედიანს ასეთი საინტერესო საჯარო ლექციისთვის და ჩვენს უნივერსიტეტის დასუსტებას.